მოკლე ნაცვლები, მე და მამაჩემი FIFA-ს ვთამაშობთ. დიახ, FIFA-ს. Mr. Beck. გაი დავატოვე ბაბა. შენ რა გუნდი უნდა აირჩიო, Mr. Beck? PSG ძმა აპე. PSG ვარ მე, შენ მინახა. მე ვარ ბაიერნი. ბაიერნი. დავწყეთ. კაი, მე აქ შუქი მაქვს ჩართული? არა. განათებ? არა. აბა რა თეთრი ხარ რა. მოყავს თეთრი. კაი, წავედი. წავიდა. აირჩიე ხა საფრანგეთი. არ მჭირდება ეს ის დეტალური კარნახი, ისედაც ვიცი რა უნდა ავირჩიო და სად და როგორ. მე კარნახი გავცდი რა ავირჩიო. ლურჯი ნაცვლები ვარ მე. ცოტა დავაი დავიწყეთ. მოიცა ხმას, აუ ხმას ავწევ. წავიდა, აი, კაროჩე, დავაი პროგნოზები, წავიდა მეტი კუთხური. 7-ზე მეტ კუთხურზე გვაქვს 3 და 0 კუში. აუ, არ ვიცი ეს კუშების ჩამოთვლა პრინციპში რას ვატრაკებს რა. მოკლედ, პენალზე გვაქვს 10 კუში. ისა, რა ქვია, 5-ზე, 7-ზე მეტ კუთხურზე გვაქვს 3 და 0 კუში. კიდე რეებია ბიჭო. ოიმე რა გოლი! გოლია? არა, არა. არა, გოლი. მე მეგონა ის მე მეგონა 6-ზე მეტ კარში დარტყმაზე გვაქვს 10 და 0 კუში და 30-ზე მეტ აუტზე 10 და 0 კუში. მოკლედ მაგარი კუშებია, დავაი, წავიდე, მოაგროვე. კუშები რას ქვია? მე რავი ეგრეა. კუშები ე ე ე აა და ოფსაიდები 3-ზე მეტი 20 და 0 კუში გვაქვს. აუ, დიდი ხმა აქვს რა, ეს ჩემ ხმას დაფარავს, არ გააგრძელო ეს წამი. მიდი. წავიდა. აი ესე. ძალიან დაუწიე მე მგონი. არ მინდა, რა მინდა ამ წირი. მე არ მიყვარს ხმაო. ე ბიჭო, სად რატო ბიჭო რა ოფსაიდი ამდენი ადამიანი იყო, როგორ იყო ოფსაიდი ბიჭო? როგორ გააფუჭებენ ხოლმე შეტევას ბიჭო რა? საჯენცულები, სამპალცულები. ე როგორ არა გოლი? გოლია. აი შენ როგორ არ იყავი ოფსაიდში და მე როგორ აღმოჩნდი? იმიტომ რომ იგივე არ იყო? იმიტომ რომ ეგ უკან იდგა მამი. კარგი რა. ვინმე მახსენთ ოფსაიდი როგორ მუშაობს? აი აა ეს არ იყო ეხა ოფსაიდი? როგორ არ იყო? იყო. Chill bro. რა არა ოფსაიდი გილოც. უფრო მაგრად დააკეთე კუანა შენა რა იყოს მიცუებული ბურთი შენი. არა რა იყო ხო? მაგაზე რა ვიცი? გუძალა და მეგრელა და ის უფრო ნახე კიდე რაღაცა ხო? ჯარიმა. ვაიმე. ბიჭო. რატო? მოიჩი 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 მოიჩი. კიდე ოფსაიდი, კაი, აღარ მინდა თამაში დედას გეფიცები რა. მართლა აზრი აღარა აქვს, უკვე შეტევა ვერ წამოვიწყესო სადღაც ხარ. რა. სად არტყავ ბიჭო, სად გაჭიმო? ო შენი. ხო, ამპუტაცია ჭირდება მაგ ფეხს მართალი ხარ. დაიგე, ამპუტაცია რაღაცა. მუსიალაო, აბა. ო, ვის აძლევ რა პასი? ო! კაი იყო, მიდი წართვი, წართვი, ბიჭო. როგორ უნდა გაჯობოს რა PSG-ს მაგარი დებილი მოთამაშეები ყოლია რა არის. ვერც ერთი ვერ დარბის რო. მიდი აბა, ნახე ვერ გარბის რა. დაარტყე ბიჭო, რამდენს დაათრევ? შენ მაინც დაარტყე, შენ მაინც დაარტყე ბიჭო. დაგავიწყდა ხო თამაში? მე რა დებილები არიან. რა დამოვეწოდა ვიცეკვე საჯარიმოში კარში ვერ დაარტყე. ნახე ეს რას დარბის ხო? ვაფშე რა გუნდით მეთამაშები? ბაიერნი. მე გეთამაშები ბაიერნით. სად წაიღე ბიჭო, მან რა უნდოდა მაქსის შორეზე შე დებილო. ნახე კიდე სად წაიღო, ნახე. აუ რა არის რა გოლი ამერიე ჩემ. ოპა ჩაგვიდა წულო. გოლის დროა ბიჭო, რამდენს დაცუმცულებ გოლი. გოლ! მეძარცულები არ გაატანინო, გამოდი და უპატარავე კარი ბიჭო. ტყვია. არა, ეს კანკანის მუსიკას რო ჩასვამ, რომელი მოცეკვავეები ესენი მყვანან რა მუსიკა არის. აი რა თუნდა კანკანი. ბალეტი ფეხბურთია და იმიტომ. ბალეტი ფეხბურთი და ე ე ე ე. შე ბიჭო შენო. შენ ბიჭო ძალიან არ გამოთამამდე აუ პასი უნდა გამიგე, გოლი იქნებოდა. დონცო რუმცო, ინექ შენცო. აი ეგრე. მიდი გაიტანე, მიდი, მიდი ბიჭო. ჰეი, აი გოლი. აბა რა, აბა რა, დონსკი, დონსკი. ვინ არის ესა? ემბაპე მძულო. ემბაპე, ემბაპე, ემბაპე მძულო. აბა რა, ბიჭო, მიდი რა ეგრე. მაგრამ კვანა გოლი იყო, მაგრამ გოლი იყო რა. რა გინდა, კაი გოლი იყო, მე მომწონს. კაი გოლი ეს. ჰოპ, აია. აჰა, აჰა, ე, ე, ჯარიმა, ჯარიმა ბურთი იყო. ოფსაიდი. ჯარიმცულები, აბა რა, ბიჭო, მარტო მე კი არა ვარ ოფსაიდებზე. განწირული. აუ, ესა ჩემიანი რატომ მეგონა ჩემი? No mizani bro. მიზანი ნო ლილი ბანანი. უ რა პასი? ეხა მე ვიწყებ რა კაია. გაჯიშოცულები? Yes, აჰა, სულ დავიწყებ. რანაირად ჩაუჭერი შენი ფეხის ზომცულები გაგეჩე? აუ ვის აძლევ ბიჭო? მე მაძლევ, ვის აძლევ, აი იმას. ვა, რა მაგრა გაივლინე? რა მაგრა მიეცი კაი პასი? ო, აი რა პასემცულო. აა, ეს აკეთებ ბიჭო. გაიქცა ბურთი. რა ისეთი შავია არ ჩანს. ვაფშე თეთრი მოთამაშე ყავთ დღეს ეჯერ? კვარაცხელია მამ. მართლა? კვარაცხელია. ზანგები დარდია შავკანიანი. კვარაცხელია. კვარაცხელია ჯერ ჰაკიმი ეგეთი ძალიან ის არა. ჰაკიმი is not too blah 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 blah. აა, რა კარგი ჩავიტი რა. Black Attack, გაიგე? Black Attack. Black Attack არ როგორ არის თქვა? Black ენცულა, Attack ენცულები. აბა რა, ბიჭო, მარტო მე უნდა დავიჩაგრო? აჰა, აფსაიდები დაჯდა 5-ზე, 3-ზე მეტი უკვე მეც ენცო, ტვინც ენცო, შენ მეწამთ ენცო და აუ მეორე არ გამიტან, თორე გადამეკეტება. ეგ გავგიჟებ თავს ბიჭო. ე. როგორ? რა გააკეთე თო? იმენა ჭანჭლიკებში ამოიხვია ბურთი. არა რა ქნა მაგა ტრუსიკში ამოიტარა თუ რა გააკეთა? მეთქი ავტოგოლი ბიჭო. მარტოკო. იეცი ბიჭო ის რა დებილი იდგას ვაიმე? ბარკოლა აბა რა იქნება? რა შტერივით იდგა ბიჭო გაყვანილი იყო და იდგა დებილი. ვაფშე მაგარი ცუდად არის დაგენერირებული ბევრი შეცდომებია რა ამ თამაშში. 25-ში თუ 24 რა გვაქვს ჩვენ? ნახე რა. ისე ემბაპე ბუზალას გვაქვს ცოტა შავი რო ვარ. ხო, ბუზალას შავ-მანი. ხო, ეგ დავფიქრდი მე ბუზალას გვაქვს. ნახე რამდენი ატარებინეს ბურთი ბიჭო. რა შუაშია კანკანი რა, აი ამ გინახე ამ ვერ ვსკიტო. რა ცეკვა არის? არა. განახებ მერე და აი რა შუაშია. აი ამ საცეკვაო მუსიკასთან, თან ამ სასაცილო. მე რა უბრალოდ სასაცილო ვარ. მეკარე ნახე სად გამოვიდა, მე გამოვიყვანე? ხო. მეკარე სად გამოვიყვანე? მე შევცვალე ვინმე? მე დავაცვალე. არა, მე ხო, მე მგონი შენ შეცვალე. აზრი არა ვარ, რანაირად შევცვალე. თუ მიდიხარ, წადი ბოლომდე ბიჭო რა. აჰა, უფასო გოლი. ო, ბაპე, როგორ არის? პენალი წააქციეთ რა. პასი. ვა. ოი, მე მაგ ბურთი. არ გვინდა რა ეხა ეს რაღაც ჰუმანიტარული დახმარება რა. რისკი არ არის ეგ რა ქვია. ვაიმე, არა და მაწვავზე გავხში მეკარე. რომცო რას აკეთებ ხო? ხვალე დევას ფულში თუ გინდა გაკვეთილები ჩავუჯექი ამორჩევი. ოკეი. Intercepted. ეხლა ნახე სამ გოლს გაგიტან. მიდი. აი ეს გოლია, ეს შეტევა გოლია, უეჭველს გეუბნები. მიდი. აჰა. აი ხო გითხარი. ო რა გოლი? მე მგონი ჩემზე ამბობ გოლიაო, ხო? ოი. ინცულები? აი ჩემზე. აჰა, მიდი. გავიდა. გაიტანე. გადი ბიჭო, ცოტა სწრაფანცულა. არა, მაგ ხელაზე რატო იგდებ ბიჭო, შენი დებილი. აი გაჭიმვა რომ მასწავლე როგორც საჭიროა ისე. დაარტყით ბიჭო, ეს მიცუება რა უბედურება გჭირთ ბიჭო. ახ, ეს PSG რა, ვაფშე ტყუილა ხართ, მაგარი ბანძიკრობ. დაარტყი! აა, მიდი ბიჭო, მიდი. ნახე რეებს აკეთებ. ეს ნახე წინ ბურთს გეუბნები რაღაცა ჭირს რა. რაღაცა გაქვს ჩართული უეჭველი და მე აბა რანაირად ეხა შენები სულ ბურთთან არიან და ეს დებილები ბურთთან არიან და ბურთს ვერ იმაჭირებენ. დაარტყი! ნახე სად გაარტყა. დაარტყმა არ იცი მამი. ვარტყავ და მე აყუებს ხო რო ვამბობ, აბა კი არ ვიტყუებ. აჰა, დაარტყა. კიდე და აი მე ნახე სად გაატარა. ოფსაიდი იყო. დაარტყით ბიჭო, რა ინვალიდობა გჭირთ. თქვენი. დაარტყი. მოდი მარტო ერთ ადგილზე გავაიზარდე და ცოტა თამაშმა წამართვ. დაარტყი! აღარ ასას. Leon Goretzka. Now, who can he play it to? Didn't go to plan in the end. And we've entered the final 5 minutes. დაარტყი! რა დაარტყი ბიჭო, ფეხებზე აზიხართ ერთმანეთს რა, პასი არ გამაკეთებინეთ. რა დაარჩე? აბა ეხლა დაატყარინა. ეხლა დაატყარინა. დაატყა. ნახე რა. Looked promising, but his timing was off. Well, great work out wide, but he just gets himself into an offside position there. The free kick რა ჯარიმა თვითონ. იმენა ბალეტის მოცეკვავეები ხარ. რა ფუმფულათოჯინებივით არიან. ლოდმა შეეყუდე ჯარიმა მე. ხუანები გაბრიელისნაირი ზუსტად რა, როგორ თავისნაირი გუნდი აარჩიენ. არ არის ისა? დაარტყი ეხლა. აი ეგრე მცულები რა. ოფსაიდი გინდოდა, როგორ გინდოდა ოფსაიდი, ოფსაიდი არ იქნება. გაგლიჯო ექნები ეხლა. აჰა, მე კარი გავუყავს გატაინებან. აიდე და წამართვი და აჰა, ვაიმე ბიჭო. თუ აღარ მინდა სიცოცხლე, всё. რა გაცინებს? რაღაცა გაქვს ჩართული. ბიჭო, წამაში არ მახსოვს და 4-0 მოგიგე. იმიტომ რომ რაღაცებს რთავ შენ იაქტიურებ, იქ ლეველებს აწევ, დაწევ და მე. წამო გინდა პატარა კარი. აღარ მინდა. ორი კაცი არ გინდა? ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.